დაწყებული იქიდან, რომ ჩვენ ქრისტეს ღმერთობის რწმენა გვაქვს, ყოველივე რასაც ჩვენ სულიერ ცხოვრებაში აღვასრულებთ, ის რომ ჩვენ ეკლესიაში ღმერთს ვხედავთ, ყოველდღიურობაში რომ ჩვენ მოტივირებული ვართ ღმერთი ვეძებოთ, ეს ყველაფერი არის მადლის შედეგი. მხოლოდ საღვთო მადლით ხდება. აი რო წარმოვიდგინოთ, ჯვარი გვწერია, რომ უცებ მადლი რო განგვეშოროს. ჩვენ საერთოდ რწმენას დავკარგავთ. ჩვენ ვეღარ დავინახავთ ეკლესიაში ღმერთს. ვეღარ დავინახავთ ზიარებაში, ევქარისტიაში ღმერთს. ვეღარც ლოცვაში. არც ღმერთზე ფიქრი აღარ მოგვინდება. ქრისტეს ღმერთობის რწმენასაც დავკარგავთ. გესმით? ღმერთმა დაგვიფაროს ჩვენ რომ მადლი განგვეშოროს, ყველაფერი გაქრება ჩვენ. აი ჩვენ არ უნდა გქონდეს ილუზია იმისა, რომ ჩვენ რწმენა რომ მივიღეთ, ეს რწმენა არის რაღაც ჩვენი დამსახურება ერთი და მერე რაღაც სამუდამო ჩვენი ბუნების ნაწილი. არ არის ის ჩვენი ბუნების ნაწილი, ის ღმერთია. ის იმდენად არის ჩვენთან და ჩვენი რამდენადაც მას უნდა ეს გასაგებია და ჩვენც გვინდა ეს. და ჩვენ ჩვენი ცხოვრების წესით მას უფრთხილდებით. მოთმინებით გავლილი ცხოვრება ჭირდება მას, რომ მოთმინებით მოჭიმული სიმივით, რომ არასოდეს უკან არ დაიხიო, ყოველთვის გაურბოდე აი სტაგნაციას, ანუ გაყინულობას, მკვდარ წერტილში ყოფნა სულიერ ცხოვრებაში, რაღაც ესეთი მოდუნებულ მდარე სიტუაციას. ყოველთვის გქონდეს დინამიკა წინ, რომ არასოდეს არ იყო კმაყოფილი ის რაც გაქვს და მუდმივ აი ამ მუდმივი სწრაფით ღვთისკენ ინარჩუნებდე იმ მდგომარეობას, რომ ღმერთი შენგან არ წავიდეს და მადლი არ განგეშოროს. კიდევ ვიმეორებ, თორე თუ მადლი განგეშორა, ყველაფერი დასრულებულია, ყველაფერს დავკარგავ. და ამის მაგალითები სამწუხაროდ არსებობს. და ამ თან მადლის დაკარგვამ არ იცის, თქვათ, ვინ სასულიერო პირია, ვინ დიდი ხანი იყო ეკლესიაში, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ადამიანმა შეიძლება ნებისმიერ ხარისხში, ნებისმიერ მდგომარეობაში საღვთო მადლი დაკარგოს. აი მაგალითად ადამიანი და ხო და მათ თუ დაკარგავს, ღმერთს ვეღარ ხედავს. და ვეღარ ხედავს ის ვერც საკუთარ თავში ღმერთს, ვერც სამყაროში ვერ ხედავს ღმერთს და რას თავარია ეკლესიაში ვეღარ ხედავს ღმერთს.